მოგესალმებით, შემომეგობრებოთ აროსარხის სტუმრებო და აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული, ჩემი საყვარელი დასტა. ძალიან ცივი, ხშირ შემთხვევაში ძალიან პოზიტიური ინფორმაციას იძლევა და დღეს გადავწყვიტე ისეთი თემა შევარჩიე, რომ აი ეს დასტა უნდა გავშალო. თემა იქნება ასეთი: რა სახის ბედნიერება მოდის თქვენ ცხოვრებაში? რატომ ბედნიერება და სხვა არაფერი? დაუშვათ ხომ, ჩვენი ცხოვრება ხომ მარტო ბედნიერება არ არის? არის, დაუშვათ ნეგატივიც არის, ცოტა ცრემლებიცში გადაშიკ, მაგრამ მოდით ყურადღება გავამახვილოთ მაინც პოზიტივზე, ბედნიერებაზე. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს განწყობას. რა განწყობით ვართ, რა მიმართულებით არის ჩვენი გონება მომართული და ჩვენი აზრები მომართული. ასე რომ განვაგრძოთ, მოდით შევეკითხოთ ლენორმანს: რა ბედნიერება გიახლოვდებათ? რა სახის ბედნიერება მოდის თქვენკენ? ნახოთ და რა მიმართულებით. ამოვარდა ეს კარტი, რაღაცა ჩქარობს. შვიდიანის თასები, თქვენი ოცნება, თქვენი ფიქრები, ეხლანდელი თქვენი ფიქრები, ეს არის წარმატება, ბედნიერება, რაც ბუნებრივია, ყველას გვინდა ხო, რომ ბედნიერები ვიყოთ. მაგრამ თქვენი ფიქრები რაღაც განსაკუთრებულად ტრიალებს, აი რაღაცა კარიერის ირგვლივ, კარიერა, ფინანსები, წარმატება და აგრეთვე კიდევ რაღაც მზარდი, რაღაც აი შეიძლება ეს პირადი ურთიერთობასაც ეხებოდეს, პირადი ურთიერთობა, რომელიც შეიძლება გადაიზარდოს რაღაც დიდ ბედნიერებაში, დაოჯახებაში, ხო, ერთად ყოფნაში სიცოცხლის ბოლომდე. ვნახოთ, განვაგრძოთ. აბა, შემდეგი შეკითხვა. შევურიოთ ეს ისევ დასტას და ვნახოთ. შემდეგი შეკითხვა: რა გზას გადიხართ? აი ეხლა თქვენ რა გზას გადიხართ და ვნახოთ, აბა რა პალასა ეს. ანუ ვსაუბრობთ რაზე? რა სახის ბედნიერება მოდის თქვენკენ? რა სახის ბედნიერება მოდის თქვენკენ? აქ ჩანს თქვენი წარსულით მაინც და მაინც ბედნიერი არ უნდა იყოს, ჩანს პიროვნება, რომელიც გადადის წარსულში. კვერთხების მეფე, კვერთხების მეფე, მამაკაცი, რომელიც ცოტა იყოს საყვარლის სტატუსით იყო თქვენ ცხოვრებაში შემოსული, მაგრამ რა პერიოდიც იყავით მასთან, ხო იყავით ბედნიერი? ამიტომ ამ ურთიერთობიდან გამოიტანეთ აი ის ბედნიერი წუთები, ის ბედნიერი მოგონება. და თუ დაუშვათ აუცილს, აღარ უნდა თქვენთან ურთიერთობა, გაუშვით წარსულში, ხო? ვერ დააბავთ იმას თოკებით, გაუშვით წარსულში. ნახეთ ახლა შემდეგ რა ხდება. ეს გადადის წარსულში და თქვენი ფიქრები და სევდა ჩანს, რაც ძალიან გთხოვთ, რომ განთავისუფლდეთ ამ ფიქრებისგან და შემოდის, ნახეთ რა. ახალი ბედნიერი გზა იხსნება თქვენ ცხოვრებაში. რაც უფრო ადრე დაეხსნებით ამ თქვენს საფიქრალს, რაც უფრო ადრე დაეხსნებით თქვენს ნერვიულობას აი იმ წარსულ სიყვარულთან დაკავშირებით, მით უფრო მალე გაიხსნება ბედნიერი კარი თქვენს ცხოვრებაში. რაღაც ახალ გასაღებს იჭერთ ხელში, ოქროს გასაღებს, და მე მგონი ხედავთ, ნახეთ, კარები იხსნება და სინათლე ჩანს, ხო, მიღმა. ანუ ეს არის ბედნიერი გასაღები, რომელიც მოგიტანთ ბედნიერებას. ვნახოთ შემდეგ, შევიჭყიტოთ იმ კარებს, შენ გაინტერესებთ? სად არის ის არკანი? აი ეს არკანი. შევიდეთ ახლა ამ სიღრმეებში, ნახოთ რა სახის ბედნიერება არის. აქ ჩვენ დაგვჭირდება ოქროსფერი ტარო. აი ეს ტარო დაგვჭირდება. როცა ბედნიერებაზე და წარმატებაზე ვსაუბრობ, მიყვარს ხოლმე აი ამ ტაროს გადმოხება. ნახეთ როგორია. აი ესეთი. აბა ვნახოთ ერთი. შევიდეთ სიღრმეებში. რა არის, რა ხდება ამ კარებს მიღმა? რა ხდება ამ კარებს მიღმა? ამოვყაროთ ახლა კარტები. 1 2 3 სამართლიანობა. თქვენ ცხოვრებაში დგება ძალიან სამართლიანი მომენტი. ეს ის მომენტია, როცა თქვენ რაღაცას იმსახურებთ და სამყარო გიგზავნით აი ამ ბედნიერებას. იმსახურებთ რაღაცის გამო. შეიძლება დიდი სულიერი ტკივილის გამო, რომ თქვენ უკვე
დრო არის რომ ასე ვთქვათ გაიღიმოთ თქვენ დრო არის რომ უკვე ბედნიერება იგემოთ თქვენ უნდა გყავდეთ გვერდით სერიოზული პიროვნება და არა აი ასეთი რომელმაც შეიძლება მიგატოვოთ და წავიდეს ხო უკვე რაღაცა დროულად უნდა შეიცვალოს თქვენ ცხოვრებაში აი სამართლიანობის არკანი ამოვიდა და ვნახოთ აბა ახლა ეს სამართლიანობის არკანი სამართლიანობის არკანი. არ გინდათ, ნუ დაიძაბებით და ნუ ეცდებით, რომ რაღაც ხელოვნურად მოიყვანოთ ეს ბედნიერება. ყველაფერი თავის დროზე მოვა. თქვენ რომ ხელოვნურად დააჩქარო და ხელოვნურად რომ მიაწვეთ, ასე ვთქვათ, რომ აი არა მე ბედნიერი უნდა ვიყო და ასე ვთქვათ, დაიწყოთ სხვის ქმრებზე ნადირობა და ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ. მაშინ თქვენ ძვირფასი პერსპექტივა წყალში ჩაგივარდებათ უბრალოდ. ამიტომ მიყევით დინებას, ძალიან გთხოვთ, მიყევით დინებას. თუ დაუშვათ ძალიან ისეთ მოწყენილობას იგრძნობთ, ჩათვალეთ, რომ ეს პერიოდი, ეს სტაგნაციის პერიოდი არის საჭირო თქვენთვის. აი იმ წარსულის მერე, რომელიც შეგემთხვათ თქვენი პიროვნებასთან დაკავშირებით. რაღაცა პერიოდი უნდა იყოს სტაგნაციური. ასე ვთქვათ, სამყარო ფიქრობს თქვენ რა სახის ბედნიერება გავუგზავნოთ ახლა ამ ადამიანს, რა სიმსახურებს ჩემთან, ხო? ამას დასჭირდება რამდენიმე თვე, იმისათვის, რომ აი ეს ინფორმაცია მას გადაეცეს და ბუმერანგის პრინციპით, ასე ვთქვათ, კეთილი ბუმერანგის პრინციპით თქვენ დაგიბრუნდეთ რაღაცა სიკეთეები. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ ძალადობით, ძალდატანებით და მტაცებლობით და მონადირეობით, ნუ ეცდებით, რომ ბედი მოიპოვოთ სხვისი ქმრის მოპოვებით და ასე შემდეგ, ხო? ნუ ეცდებით. იმიტომ რომ ეს ჯერ ერთი არის ცოდვა, მეორეც კიდევ რაც არ რა თქვენი არ არის იმას, ნუ ეპოტინებით და დაელოდეთ უფრო კეთილი გზებით თქვენ მეც მიაღწევთ. ხო. ეხლა რაც შეეხება კიდევ ვუბრუნდები მე ოქროს გასაღებს, აი ამ ოქროს გასაღებს, რომელმაც ბედნიერების სამყაროში უნდა გამოგზაუროთ. ნახოთ. აქ შეგვიძლია უკვე ესენი ავიღოთ. და შევეკითხოთ, როგორ ხედავს ტარო იმ ბედნიერ სამყაროს, რომელშიც უნდა გამოგზაუროთ თქვენ. აი ამ ოქროს გასაღებმა. ისევ ის კარტები ამოდის, სამართლიანობის კარტი. თქვენ ძალიან უყვარხართ სამყაროს, ნახეთ. ძალიან უყვარხართ სამყაროს, რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში და საერთოდ რა განსაცდელიც მოხდა. ეს ყველაფერი იცით რატო მოხდა, რომ თქვენ უბრალოდ გაგეგოთ როგორია ცხოვრება და უფრო უარესისგან დაგიცვათ სამყარომ თქვენ. გესმით? აი იმ განსაცდელებით, აი იმ სამყაროს მიერი გაკვეთილებით თქვენ უფრო უარესი გაკვეთილებისგან დაგიცვათ. ძალიან უყვარხართ სამყაროს თქვენ, ზეციურ მფარველანგელოზებს უზომოდ უყვარხართ. აი ნახეთ, თქვენ ხართ უეშმაკო ადამიანი, სიყვარულით სავსე გაქვთ გული, ყველა გიყვართ, ყველას უჯერებთ, ყველას გჯერათ, იმიტომ რომ თქვენ თვითონ ხართ ესეთი სუფთა სულის ადამიანი. ნახო ტომკაც, მინდა ახლა რომ 78 კარის დასტას შევეკითხო. ეს არის 78 კარის დასტა, რომელიც პირდაპირ მიანიშნებს, რა კარებები გაიხსნება თქვენს წინაშე. ეს კარები რო გაიხსნება, ეს არის ფაქტი. და ვნახოთ აბა 78 კარის დასტა როგორ დააკონკრეტებდა აი ამ კარს. რა კარი იქნება ეს? რა ბედნიერების კარი გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში? ქალბატონებისთვის ამოვიდა ძალიან დიდი ბედნიერება, ბატონებისთვისაც ამოვიდა ძალიან დიდი სიძლიერე. სიყვარულში გამართლება და გამარჯვება. ნერვიულობის, სანერვიულო არაფერი არ გექნებათ. თუ თქვათ, თქვენ ინერვიულობთ, ეს იქნება მხოლოდ წამგებიანი. ეს იქნება მხოლოდ რაღაცა ემოციების ფონზე, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად მიდის. თქვენ ამ ემოციებით შეიძლება უფრო გააფუჭოთ ყველაფერი.
Dai maxorat, când el modis, zalenset bedineri palasa, romelic unda, se tocat ce imșviniot, unda gamoi renot, a es perspectiva. Da, aruna gagi gvedet, nu tu ești ce tanaris, când tanaris, când tan ce modis, es bedineri palasa, ce mă mego prebo. Tkveni molodinis regimi ga martleps, roitvian ghirs lodini, mama kacebisvis gansakutrebit. Mama კაცებისთვის განსაკუთრებით ღირს ლოდინი. Თქვენ წარმატებული ჩანხართ ნებისმიერ სიტუაციაში, კარიერაში, ფინანსებში, ბიზნესში, აგრეთვე სიყვარულშიც. ვიღაცას ძალიან უნდა რომ სიყვარულში გაიმარჯვოს და გაიმარჯვებ კიდევაც. Აი ეს დღეები, აი ამ დღეებში თქვენ რომ ძალიან ემოციურად ხართ, ხო, განწყობილი. Romis agar gakcevt qoradghebas da ase shemdeg es qvelaperi dasruldeba damtavdeba es ragatsa uarqobidi kvanzi gaixsneba da gadmodgavs nabijes pironeba da tu ar gadmodgavs nabits chatvalet rom es pironeba tkveni bedi ar aris da nu ragatsneri shegnebulat miudekit am sagits es ar aris tkveni bedi ragatsa gachvenat tkven am siqvarulma da ganagrdzet nabijebi tsin momavlisken Ai ragața barierii scădala cu chance, rvianis cuvertebi, perspectiva zalian argi, sifce unde gasuptav de est kveni. Kveni sifce, da, nahet rogori ragața amovida. Amașe, nahet, pudze, pudze, ojahi, udzravi koneba. Ai es ori informația, aris uzurpasesi programa, kven samomavlot. Visat udzravi konebis shezena gindat sheizent, visat daojakheba gindat, daojakhdebit, visat magari meugle gindat qaldet magari kmari geqolebat, mamakatsebistvis daojakheba chans, agretve orive skesis tsarmomadgilnebistvis akhali bedniyeri samqaro ishleba tkvens tsinashe akhal palasaze bedniyer palasaze gadikhat, ra gindat, qolaperi kargat ikneba chemo megobrebo, ertaderti Ai წყალქვეშა დინებებს რო ვეძახი, არის ის რომ ემოციური ბრძანდებით და არ გინდათ ბევრი ნერვიულობა. Ნერვიულობა აფუჭებს ყველაფერს. Შეიმშვნიეთ ეს ინფორმაცია, მოდის გზაზეა და მოკლედ თქვენია ეს პერსპექტივა, გამოიყენეთ ეს შანსი. Სათქვენოთ. Აი ესეთი ინფორმაცია თქვენთვის. Გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. Agătu visat mogesurovat personalurat arus gashla shegizliat damirekot, damimesijot, davtkvat saati da tkventvis gavshalot, aro tkvensavi shegitkvebze tkvenive chartulobit. Am informatsii tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheyaraghebuli. WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi shegizliat damirekot 599577343. Vimeoreb 599577343. Da, mirege, da, mi mesiđe, da, od 4 sati, da, tkven tu izgavšalo, da, od tkven save, šegit, hopze, tkven ibe, čartu lobit. A jase, mi da gizurot, džamptelu, ba, bednire, pa, gargat, hopna, da, hutiče, cevna, konodet. Momoval, šehodrate.